ჩვენ გვიყვარს ჩვენი სამშობლო, ადამიანები და ბუნება. ჩვენი შექმნილი პროდუქტით გვინდა ავუხსნათ მომხმარებელს თუ რაოდენ დიდი ბედნიერებაა, რომ ჩვენ საქართველოს შვილები ვართ. გვინდა თითოეულმა თქვენგანმა იცოდეთ, რამდენად დიდი რესურსების და შესაძლებლობების მქონე ქვეყანაში ვცხოვრობთ. ვცდილობთ ჩვენი წვლილი შევიტანოთ საზღვრისპირა რეგიონის განვითარებაში და ადგილობრივი მოსახლეობის დასაქმებით შევამციროთ რეგიონიდან ახალგაზრდების მიგრაცია. ფერმერობა არ არის მარტივი პროცესი, არც მყიდველის მოთხოვნილების დაკმაყოფილებაა იოლი საქმე. აუცილებელია მჭიდრო კავშირების არსებობა ჩვენსა და მომხმარებლებს შორის. იმისთვის, რათა ადამიანებს ჰქონდეთ ზუსტი და სწორი წარმოდგენა გადახდილი თანხით ყიდულობენ თუ არა შესაბამისი ხარისხის ნედლეულს. ყველაზე დიდი ბედნიერებაა კმაყოფილი მომხმარებელი. ჩვენ ვქმნით სრულ ციკლს ნიადაგიდან სუფრამდე. უნდა გიხაროდეს და გიყვარდეს ცხოვრება. მზიანი დილა უნდა გიყვარდეს. ადამიანები და სამშობლო როდესაც გიყვარს, მათთვის საუკეთესო პროდუქტის შექმნაზე დიდი ბედნიერება ალბათ არაფერია..